Idevart chel moge sa nobit esaris cronica ursatze mele van guatashitze varda gamushubashi nakhod. Dacă ქვეყნის ეკონომიკური ზრდის საფუძველი რეალობა და ქართული ოცნების მხრიდან ოპონენტების მხილება დესტრუქციულ კამპანიაში. Ბრძოლა თავმჯდომარის პოსტის დასაკავებლად დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში დატოვებს თუ არა ნიკა მელია პარტიულ თანამდებობას. Martoli gundis informații, opoziției, naționalul Mahelis uplebisa da kwehnis interesebis cinaagmdeg morigis sazianu kampania sheemushava. Kartul ocnebashi atskhadeben rom oponenteps akhali gzavnili ekneba titkos kwehnis ekonomika ukrainashi mibdinare omis kharchze gaisarda. Sakhelis uplebo gundi opoziciyas morigis sazianu strategiis sheemushavobashi cinastar amkhels da garmartaven rom zrdam taurobis mier sheemushavebuli stori ekonomikuri politikis shedegia. Megin Arsavidze mushaobs temaze da politikur ganzkhadebebs gagvatsnobs. Cartul ოცნებაში არ უკვირთ ოპოზიციის მხრიდან მსგავსი კამპანიის დაგეგმა, ვინაიდან აღნიშნავენ, რომ უკრაინაში ომის დაწყების პირველივე დღიდანვე რადიკალური ოპოზიციის მიზანი იყო საქართველოს იმიჯის შელახვა და ამბობენ, რომ ეს მიზანი ახლაც იგივეა, როცა ოპოზიცია აპირებს დაგეგმოს მსგავსი კამპანია და იყოს ეგრეთ წოდებული message box-ის, რომ თითქოს ჩვენი ქვეყანა სარგებლობს უკრაინაში მიმდინარე ომით და სწორედ ამას უკავშირდება აქ საქართველოში ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი. Ucraina și წარმოებული რუსული აგრესიის პირველივე დღიდან ჩვენ ხედავთ რომ რადიკალური ოპოზიცია ცდილობს ამ ფაქტორის ქვეყნის დასაზიანებლად გამოყენებას. ეკონომიკური ზრდა ჯერ კიდევ ორნიშნა მაჩვენებლით საქართველოში დაფიქსირდა მაშინ, როდესაც უკრაინაში რუსული აგრესია ჯერ დაწყებულიც კი არ იყო. როდესაც არის საუბარი იმაზე, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, შეიძლება ზრდა არის სავაჭრო ურთიერთობებში რუსეთთან, აქ პირველ რიგში ისიც უნდა გაუთვალისწინოთ, რომ ევროკავშირის ქვეყნები, რომლებმაც დაუწესეს სანქციები რუსეთს, სხვადასხვა მიმართულებით, მათ აქვთ ძალიან დიდი ზრდა სავაჭრო ურთიერთობების ბრუნვაში რუსეთთან. იმაზე საუბარი, რომ საქართველო იყენებს უკრაინაში შექმნილ მძიმე სიტუაციას თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, ეს არის აბსურდი და მორიგი, ძალიან მძიმე და ძალიან, ასე ვთქვათ, ბინძური ბრალდება. ჩვენ დიდი ხანია ვხედავთ, რომ ისინი ამ მიმართულებით მუშაობენ, როდესაც ითხოვდნენ, რომ საქართველოს დაუწესდეს სანქციები იმის გამო, რომ თითქოს საქართველო ამარაგებს იარაღით რუსეთს. ეს უკვე ერთი წელია დაახლოებით, რაც ეს კამპანია გრძელდება. მათ, რა თქმა უნდა, ძალიან აწუხებთ ის, რომ რახან ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა არის, ეს ქვეყნის სტაბილურობას განაპირობებს. გამომდინარე აქედან, რომ ეხა, რა თქმა უნდა, მიაყენონ სწორედ ამ მიმართულებით ქვეყანასაც. Amitom, ეს კამპანია დღეს შეიძლება კიდევ უფრო ფართოდ გაშალონ, რომ ქვეყანა რამენაირად იქნება ეკონომიკურადაც დააზიანონ. Ეს არის იმ დიდი გეგმის ნაწილი, რასაც ქვია შურისძიება საქართველოსე. Გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ყველა მეთოდს გამოიყენებენ, მათ შორის იმასაც, რომ რატო არის ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა და რატომ არ არის ქვეყანა დასანქცირებული იმის გამო, რომ არის ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა. ნაციონალური მოძრაობა მუდმივად ცდილობს, რომ დააზიანოს საქართველოს იმიჯი. ფაქტია, რომ ის ქართულოსნებას კი არ ებრძვის, სინამდვილეში საქართველოს წინააღმდეგ გამოდის. ეს არის ნაცური დეზინფორმაცია. ისინი აჩენენ ფეიკ ნიუსებს და მერე ამ ფეიკ ნიუსებს ეყნობიან როგორც წყაროებს და უნდა შექმნან აღქმები, რითაც ცდილობენ დააზიანონ ჩვენი ქვეყნის მზარდი ეკონომიკა, ჩვენი ქვეყნის მზარდი განვითარება და კეთილდღეობა კონკრეტულად ჩვენი მოქალაქეების. ამიტომ ეს არის ისეთი მტრული კამპანია საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ, თუმცა ჩვენ ესეთი უსამშობლო ხალხისგან ცხადია მსგავსი არ გვიკვირს, მაგრამ ისინი ფაქტი არის, რომ ყველანაირ გავლენას ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე და პროგრესზე ვერ მოახდენენ. Მაყურებელს შევახსენებ, რომ ოპოზიციის ამ გეგმასთან დაკავშირებით თავდაპირველად ისაუბრა მამუკა მდინარაძემ და შეიძლება ითქვას, რომ სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთმა წევრმა პაატა მანჯგალაძემ დღეს დაადასტურა ის, რაზეც მამუკა მდინარაძე საუბრობდა და უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე მან გააკრიტიკა საქართველოს ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკა. Ასეც აკეთებს სამწუხაროდ უკრაინის ომის ფონზე საქართველოს ხელისუფლება, ეს არის ეკონომიკური მოროდიერობა. ჩვენი ხელისუფლება მიზანმიმართულად ზრდის ეკონომიკურ გავლენას რუსეთზე. რუსეთი ახლა აღმოფება ეკონომიკურ იზოლაციაში და ამ დროს გაცხოველებული ურთიერთობა აქვს საქართველოს ხელისუფლებას რუსეთთან, რომ საქართველო ეკონომიკური თვალსაზრისით დამოკიდებული გახადოს.
Am საკითხთან დაკავშირებით ისაუბრა ფინანსთა ministris მოადგილემაც და აღნიშნა რომ საქართველოსში ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი გამოწეულია საქართველოს ხელისუფლების სწორი ეკონომიკური პოლიტიკით. Რეგიონში არსებული რთული ვითარება, რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი, რუსეთის თავდასხმა უკრაინის ერის ეკონომიკის განვითარების დამაბრკოლებელი ფაქტორი მთელი რეგიონისათვის და მათ შორის საქართველოსათვის. Სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ გამოიწვია ის, რომ მიუხედავად ამ სირთულეებისა მივაღწიეთ ორნიშნ ეკონომიკურ ზრდას, მშვიდობაზე, ეკონომიკის განვითარებაზე, ექსპორტის სახელისებაზე, ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებაზე, რომელიც ახლა ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურა განსაკუთრებით, აი ამ მიმართულებებზე დაყრდნობით უნდა მოახერხოთ და გავაგრძელოთ ეს ორნიშნ ეკონომიკური ზრდა. Შეხედოთ გრძელვადიან ხედვას საბოლოო ფონდისას, როგორ არის, რომ როდესაც საქართველო ერთ-ერთი ლიდერია მსოფლიოში ეკონომიკური გრძელვადიანი, საშუალოვადიანი ეკონომიკური ზრდის პერსპექტივის თვალსაზრისით. Pata Manjgalacis, Grand Hadevitan, Gamum Dinare, Shegutzlia, Quatrom, opozicist, campania, Daizo, Martuali Partii, Danki, Helsus Plebis, Oponente, Stres, Arait Hel, Shiach Senestrom, Economicul Rizardis, Machuanebeli, Sakartolo, Shigerkitev, Magali, Romanam, Devidre, Ucraina, Shi, Omidaiz, Reboda. Parlamentul Idan Meginar Savice Saubrovda. Europarlamentul Sagare Urtertovata Comitet și Mirebuli documente Ganhilu Semat Pilișii, Suen Mixeris Mirmom Zadebuli Angari și opoziția Simit Kmisapuzul Sadzleu Srom Kidevert Helmoitron Mihail Saakashvili Sazgorgaret Samkurna Ludgadapana. Acea e Sahel Suplebo Gunț, Miacniat Rom, document și ședanele Ceasoreba Bicuernis, interese Bisazianua. Rezoluții zirite de texte, Romelice Eurointegrației Zgzaze Sakartolos Progres, Agiareps, pozitiv Uradapaseps Kartuli Ocneba. Nino Arguliani Gaitsno, Ganshadebeps, Deis, Cronic, Spirida Piretecia. Levan, როგორც მოსაუდნელი იყო ევროპარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში, ხმათა უმრავლესობით მიღებული დოკუმენტი დღეს პოლიტიკურ პარტიებში მთავარი განხილვის თემაა და როგორც მოსაუდნელი იყო ასევე ნაციონალური მოძრაობა, ახლა უკვე ამ დოკუმენტზე დაყრდნობით ითხოვს, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ საზღვარგარეთ გადაყვანა. Ნაციონალური მოძრაობის გარდა ჩვენ მოვისმინეთ შეფასებები სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლების ხრიდან ოპოზიცია ამბობს, რომ ახლა მნიშვნელოვანია ამ დოკუმენტში გაწერილი და მოყვანილი ფაქტები ხელისუფლებამ გაიაზროს და ხელისუფლებამ გაითვალისწინოს სხვადასხვა მიმართულებით, რათა ოპოზიციის აზრით ეს არ უნდა გახდეს რეზოლუცია, რომელიც ხელშეუშლის ქვეყანას კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. ჩვენი მეგობრების რეზოლუცია, ჩვენი მეგობრების ყველა მიღებული გადაწყვეტილება სპორადღებით ვითვალისწინებთ და უსმენთ და ვცდილობთ იმპლემენტაციაში მივიღოთ ჩვენი როლი. ხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე მის გადაყვანასთან დაკავშირებით ეს არის აუცილებლად გასაკეთებელი. Ამაში დარწმუნდა ყველა, არა მხოლოდ ქვეყნის გარდა, არამედ ქვეყნის შიგნითაც. Ეხლა ამ რეზოლუციის ამ ნაწილში უფრო გარკვეულად და კონკრეტულად წერია, თუ რას ნიშნავს დეოლიგარქიზაცია. Ეს ნიშნავს, რომ ქვეყანა და ქვეყნის ყველა სტრუქტურა, სადაც არის ბიზნეს ივანიშვილის უდიდესი გავლენა და აბსოლუტური გავლენა უნდა განთავისუფლდეს ეს ქვეყანა. Ძირითადი სტრუქტურული რეფორმები, რაც ევროკავშირმა საქართველოსგან მოითხოვა იმისათვის, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კვლავ ძალაშია. Მე ვერ შევალ იმ შინაარსში, პრეზიდენტ სააკაშვილის მკურნალობა უნდა მოხდეს სპეციალურ დაწესებულებაში, უნდა მოხდეს კლინიკაში, უნდა მოხდეს სადმე სხვაგან, სხვა ქვეყანაში. ამისი არც კომპეტენცია მაქვს, არც ცოდნა და არც ინფორმაცია საკმარისი. Არ აქვს მნიშვნელობა იქნება ეს ბატონი ივანიშვილი პრეზიდენტ სააკაშვილის ნებისმიერი სხვა. Არ შეიძლება ერთი ადამიანი და ინდივიდები გახადო დაბრკოლება ევროინტეგრაციის გზაზე. საქართველოს მთავრობამ არ შეიმჩნია ის შენიშვნები, რასაც ეუბნებოდა დასავლეთი. Რაც უფრო ხშირად მოიტყუებ თავს და თავს გაისულელებ, რომ თითქოს შენ არ გეხება ისეთი რაღაცები, რაც გარანტირებულად შენ გეხება, მით უფრო გასაგებად დაგიმარცვლავენ და ისე გეტყვიან ამას. დიდი ხანია მოუწოდებდით მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანას ქართულ ცნებას. მიხეილ სააკაშვილისთან ნაცმოძრაობას აწყავს ნაცნობები და მეგობრები დასავლეთში, მათ შეუძლიათ საქმის გაფუჭებაც მათ შორის. Და თუ ადამიანი ციხეში ზის და არ უშვებ ამ სიტუაციაში ხვდები ამ ამბავს, მე რაღაცნაირად ვუშვებ იმას, რომ შენ შეგუებულიც კი ხარ, ეს ამბავი არ გამოგივიდეს.
Europarlamentarebis garkveuli jgupi tsikhidan gashvebas iset adamianze itkhos romelzets gamamtqunebeli ganacheni dgas kveqnis shignitats da kveqnis garetats sore da amitom martveli gundi dartsmunebit ambobs rom es dokumenti arts realur mtkitsebulebebs da arts matchoris strasburgis sasamartlos gadatsqvetilebebs arepudzneba bunebrivia chven kartuli otsnebis tsevrebs vkitxet dokumentchi bidzina ivanishultan dakavshirebul chanatserzes razets mat guipasukhes rom ჭარბი ძალაუფლება ვერ ექნება იმ ადამიანს, რომელსაც დღეს გავლენა არც პოლიტიკაზე და არც ეკონომიკაზე არ აქვს. Ეს ჩანაწერი აბსოლუტურად არის, ასე ვთქვათ, არაადეკვატური, აცდენილია რეალობას და არასახავს იმ ჭეშმარიტებას, რომელსაც ადგილი აქვს კონკრეტულ პირებთან მიმართებაში, მათი მხრიდან ჩადენილი კონკრეტული დანაშაულებრივი ქმედებების მიმართ სასამართლოს მხრიდან maximalul gamțurile obiți chatarebuli procesebis da sajarobis principii din gaum dinare romul zet sazoga doebas talian marti va chamo galipda xedua tu ra concretul dana shalobru khmede bebtani ko konda sakme da realurat ratom miigo sasamartlom es gadaqvatileba nebismieri sakme nebismieri sakitxi romelits am rezolutsiashi aris asakhuli am დამატებებში, რომელიც ეხება მშავდებულ სააკაშვილს, გვარამიას თუ სხვებს და მათი მოხსენიება გარკვეული პოლიტიკური ნიშნით არის აბსოლუტურად სიცრუე, არის მიუღებელი და პირდაპირ ვიტყვით, რომ ეს არის მართვსაჯულების მიერ სასამართლო ხელისუფლების მიერ მართვსაჯულების პოლიტიკის განხორციელებაში გარკვეული ირიბი თუ პირდაპირი ჩარევის მცდელობა, რაც დაუშვებელი არის. Ხედავთ, რომ რეზოლუციები am bolo perioadă, aris, să se tocat, abstractuli, da, principii ara prismit kmeli, da, samartelebri, sapuzul, smokalebuli, politicuri, ganshade, bebit, savse. Magalitat rocat, saubari, aro, ševam, sirot, bidzina, ivanișvili, zgavlena, sazoga, dueba, ze politica, ze economica, ze rogor, ševam, sirot. Anuai, ra metod tavazobe nami șerțirebisa. Economicul sakmianova, sakartvelos și arețeva, da, aranair mogebas, kartul economica și arihebs. Geobnebian rom, asta tocmai, sakartvelos, sasamartvelos, da, sisli samartvelos, codexi, guerze gadatet. Da, mihet, sasamartvelos, magivrat, politicuri gadatskoti lebeti. Vergaviket, șen, sasamartvelos, șenebuloba, staut, mututurotu, სასამართლოს, ასე ვთქვათ, გვერდისავლით მივიღოთ გადაწყვეტილებები ამართვიმ სისხლის სამართლის საქმეზე. Თუ ვინმე იტყვის, რომ ან ნიკა გვარამიას მიმართ, ან სხვების მიმართ სასამართლო იმოქმედა უკანონოდ, მაშინ გასაგები იქნება კიდევ, მაგრამ უნდა დაასაბუთონ, რაში არის უკანონო ქმედება. Რაც შეეხება სააკაშვილის თემას, ხო? Ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს ადამიანი გარკვეული მიზნით იქნა შემოგზავნილი საქართველოში, მან თავისი მისია ვერ განახორციელა, ჩააგდო და მის მერე წელიწადზე მეტია ფაქტობრივად ეს ადამიანი ითხოვს, რომ რამენაირად ეხლა გამიყვანეთ, როგორც შემომიყვანეთ, ისე გამიყვანეთ უკანო. Da, am însătuit ovel tăiere, aș axa la axa mizezeb sigonebs. Ne s-ar arăta primul ișem tchovam, credeți analogiul rezoluției smiche bachreba. Talian samtucharua, talian samtucharua rom, xdeba, teli, rigi arasori sakit xebis chatzeram. Rezoluția este pildă pe cei doi băi tchosrom. Am rezoluția saranairi pasiara, saranairi pasiara. Ustav, și narsidan gamom dinare. Îmi dorim sakartvelos. Ce anii cu echnis mosachleobam. Ძალიან კარგად იცის, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი, რა წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილი, რა აქვს ამ ადამიანს გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი ხალხისთვის. Ძალიან კარგად იცის ეს ყველაფერი საზოგადოებამ და ამ საქმეების კეთება ბიძინა ივანიშვილს არ დაუწყია გუშინ და გუშინ წინ. Შესაბამისად, ის რაც არის მოცემული რეზოლუციაში, ну, ნამდვილად მე არ ვეთანხმები ამ ყველაფერს, რაც შეეხება ევროპულ გზას, ჩვენ ხელისუფლებამ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ აი ეს უნდათ რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით, იგივე უნდათ ის 12 პუნქტიანი დათმა რაც იყო წარმოდგენილი, ჩვენი მხრიდან ყველაფერი იქნება შესრულებული და გაკეთებული იმისთვის, რომ საქართველო რაც შეიძლება ძალიან სწრაფად გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. Euro
Europeli canonmdebლების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას რამდენიმე წუთის წინ გამოეხმაურა ასევე ამერიკელი დიპლომატი კელი დეგნანი, რომელიც ამბობს, რომ ამ დოკუმენტის შინაარში ვერ შევა, თუმცა ის აცხადებს, რომ მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოლიტიკურმა პარტიამ საქართველოში შეძლოს პოლარიზაციის დასრულება, რადგან კელი დეგნანის თქმით, ახლა ქვეყნის მთავარი გამოწვევა სწორედ ეს არის და ამ პროცესში საკუთარი წილი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს, როგორც მართულმა პარტიამ, ასევე ოპოზიციურმა პარტიებმა. Tasanania საქართველოში პოლიტიკური გარემოს პოლარიზაცია ჩვენ უდაოდ ვეთანხმებით საქართველოში ყველა პოლიტიკური მხარისაკენ მიმართულ იმ მოწოდებებს რომელიც ერთიანობასა და ამბიციური დემოკრატიული მართლმსაჯულებისა და ანტიკორუფციული რეფორმების განხორციელებას ეხება ფიქრობ რომ საქართველოს ძალიან კარგი მიღწევები აქვს მის მიერ შემუშავებული კანონმდებლობის ვენეციის კომისიისა და სხვა ევროპული ექსპერტული ორგანიზაციების წინაშე წარდგენასთან დაკავშირებით შემუშავებული საკანონმდებლო პაკეტების განის შემდგომ საქართველოს ვენეციის კომისიისგან და სხვა საერთაშორისო სტრუქტურებისგან შეფასებებს იღებს იმაზე თუ რამდენად აკმაყოფილებს აღნიშნული ევროპულ სტანდარტებს. საქართველოს შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი მისი ევროპული მომავლის გზაზე არის კანდიდატის სტატუსი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის შემუშავებული კანონმდებლობა ასევე წარედგინოს ვენეციის კომისიას, რათა მან მისი შესაბამისობა შეაფასოს. ვიმედოვნებ რომ საქართველოს პოლიტიკური ლიდერები მათ შორის მართველი პარტია და ოპოზიცია გაერთიანდებიან და უზრუნველყოფენ რომ კანდიდატი ის სტატუსთან დაკავშირებით სამუშაო ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში იქნება ჩატარებული. გულწრფელად იმედი მაქვს, რომ ქართველი ლიდერები ქართველი ხალხისთვის ამას შეძლებენ. Documenti რომელიც ასოცირების ხელშეკრულების შეთანხმებას უკავშირდება, გუშინ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა ხმათა უმრავლესობით მიიღო ეს დოკუმენტი უკვე პლენარულ სესიაზე გადაინაცვლებს, პლენარული სესია კი ევროპარლამენტში დეკემბრის პირველ ნახევარში გაიმართება. ბრიუსელში მიღებულ რეზოლუციაზე თბილისში გაკეთებული პოლიტიკური შეფასებები ნინო არღულიანმა გაგვაცნო. Nigamelia შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის პოსტს დაემშვიდობოს ოპოზიციურ პარტიაში რომ დიდი გაურკვევლობა ეს ირაკლი ნადირაძის დღევანდელმა განცხადებამაც დაადასტურა. Მან ყველა დონეზე შიდა პარტიული არჩევნების ჩატარება მოითხოვა და აღნიშნა რომ პარტიის მომავალი თავმჯდომარე ლეგიტიმური უნდა იყოს. ნადირაძე რომ ამ პროცესში მარტო არ არის ამის საჩვენებლად ბრიფინგზე რაიონული საკრებულოს წევრებთან ერთად გამოჩნდა. Sopo Beridze am temit პირდაპირ ეთერში, Sopo, tu vicit, vin ucerți concretulat მხარს Irakli Nadiradzes და რას აცხადებენ პარტიის სხვა წევრები. Levan, Saakashvilis bibliotekidan Nika Melias utkhres, rom partiuli tanamdebobidan zasulis droa. Is rom partiashi unda chatardes archevnebi, taumjdomaris asarchevat, am ganzkhadebis sajarod gaketeba, sakutar tavze Tbilisis sakrebulos tsevrma Irakli Nadiradzem aigo, tumtsa is marto ariqo am brifingze da mastan ertat imqopeboden rayonuli sakrebuloebis tsarmomadgenlebi da es sagangebo ganzkhadeba, rogorc ukve gitkharit, Saakashvilis bibliotekashi gaketta es detali ki mtelsam პოლიტიკურ ამბავში შეიძლება ითქვას რომ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი გახლავთ. Თუმცა მალევე გაირკვა ისიც რომ ის რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს ნაციონალურ მოძრაობაში ამას იზიარებენ არა მხოლოდ საკრებულოების წარმომადგენლები, არამედ მაგალითად პარლამენტის დეპუტატები სწორედ ნაციონალური მოძრაობიდან. მათმა ნაწილმა საჯაროდ მედიასთან ისაუბრა ამის თაობაზე, მათ მიაჩნიათ რომ მაღალი ლეგიტიმაციით უნდა აირჩეს პარტიის ახალი თავმჯდომარე, რომელიც უფრო აქტიურად იბრძოლებს მათ შორის სააკაშვილის გასათავისუფლებლად. Ჩვენ ფიქრობთ, რომ გაძლიერებას, პარტიის გაძლიერებას საფუძვლად უნდა დაედოს შიდა პარტიული დემოკრატიის გაძლიერება და შიდა პარტიული არჩევნები ყველა დონეზე. ჩვენ ვითხოვთ, ჩატარდეს ყველა დონის არჩევნები. აირჩეს ახლიდან პოლიტიკური სამდივნო, პოლიტიკური საბჭო და რაც ყველაზე მთავარია, ჩატარდეს თავმჯდომარის ახალი არჩევნები. ჩემი მხრიდან ბუნებრივი არის მისასალმებელი და არჩეულება ვინმე მოწინააღმდეგე ყავდეს, იმიტომ რომ რა უნდა კონდეს საწინააღმდეგო ფართო ჩართულობისა, არჩევითობისა. ამას ვითხოვთ ჩვენ ქვეყანაში და ბუნებრივი ხა პარტიაში, იმიტომ რომ შეიძლება მის მოწინააღმდეგე იყო. რატომ დადგა ბატონო დავით დღის წესრიგში ეს საკითხი? ნიკა მელიას თავმჯდომარეობით არ ხართ კმაყოფილი? ამის თქმა რომ სურდეს ხო პირდაპირ გეტყოდით. ისევ როგორც ის ადამიანები, ვინც ბრიფინგი გააკეთა, ისინი ხო იტყოდნენ ამის შესახებ. ადამიანებს გაუჩნდათ განცდა და სურვილი იმისა, რომ ეს განცხადება გაეკეთებიათ, ნიშნავს იმას, რომ საჭიროა უფრო მეტი გახსნილობა, უფრო მეტი ჩართულობა. ყველგან ეს დამირწმუნეთ გააძლიერებს ნაციონალურ მოძრაობას. დეპუტატები ბევრი ფიქრობენ თქვენსავით, თუ იცით?
Mevinți ce am făcut adresa ca parlamentar, ar fi nevoie să ne audă gheara. Merat cum am unda, uite, am făcut adresa. Iraclin a dirat izganț ca debas, da, im ce m-a dgen lobis, da, este ce am tu suțuar ares. Partia a scir debat adresa, gada tu urto partia a scir debat adresa. Și da, ar ce am nebit, a cara uis, gada e nebaz, da, gada muhe nebaz iar ares. Sau bari maciuris, meț pira da trogurți, partia este regionalul, divani, vire, bam gamoț oi vas. Resrat în cahta, este că trebuie să fie actual. Resar gahta. Saciro, gahta, saciro, ce-mi tu smaci roca, vidzahte ucui, am pola pește, am agaltat, mă vidzahte, am as, erti tu scenaț. Nica melia asta, mă rog, bit hart tu arag ma copil. Ne bismeri, Adamiani, tari tu arag ma copil, e sunt agadat, cu toți, cvenima, activ, m-am hardam ce reba, romelic, e se covel driura, titros, cven su promet activ. Bătăm gherghit, cu toți, homul de mego, tamo, arceune, simonezile, hart tu arag ma copil, e sunt agadat, cu toți, cvenima, activ, m-am hardam ce reba, romelic, e se covel driura, titros, cven su promet activ. Bătăm gherghit, cu toți, homul de mego, tamo, arceune, simonezile, hart tu arag ma copil, e sunt agadat, cu toți, cvenima, activ. Naționalurile moderabile, Jerry se umocmedi taum, jdomare, s-au retamt, s-au tepsi partei, satao, pisciga, hlatulca, medistui, smazgant, schadeba, arga, uketebia, kim opabia, naseveam partei, schvat, armo, matgenlebi, stumca, matigant, schadebi, denet, gargat, chansrom, naționalurile moderabile, taum, jdomare, etnic, amelia, zalian, sota, adamian, sunda, magramisini, romlebi, sahlarian, partei, ulopisci, șekrebilebi, tanagundeleps, romlebi, sajarot, saubroben, arceunebi, chatarebaze, partei, uli, disciplini. Argoeva sa cu duroben irțimune biandrom. Electronul arceune bismom hretava din Nicamelia Gahlau, tunca escola perido gorcians dage gmili condatum holod mașemdec, rat Mihail Saakashvili's gata visupleba șețrepne. Gacine period, gacine drog, ideea este halbim rub. Ehar, criticul e moment. Rat se heba Mihail Saakashvili's cu ehina gahuani saakis, cu ehinicit. Adocate bi strategie, cu ehinicit, rugă mușaubeni, adocate bi cu ehinicit. Rate me biare, ehlam, tavare. Național Mozdrobis, istoria experte bi ceamodien, da scunom la daizu, sa sam tugat scot lebom da ehos, da amazei, o sa obrda, am ișem de gdia, ehom, zaoba, pirul rugșiv. Național Mozdrobis, partii, tauș de mare scudero, arce ne vine cea tardus. Is forma, da le sam tuharo, da sa naniero, ai am perioci, ai sa ti briefingi, ai cna cea tarebuli, ai sa modul de nadicna briefingi cea tarebuli, la ce ehe barce, nu le am zeau barce, vor tia, nica melies. Da, cu el, ce am gândit, am arce, am cea tare, spuneau, am perioci, am dros, a se modul de nelad. Briefingi, ca te văd, sota ucna urede, da sa ne. Ara sori droari, șerceuli, am gans ha de bistuis, s-o gădat că arge ihne buda, am zgau si tipi s poziție, viro da pixile buli, o ger, partii și gnit. Mi-tu ce n-am asta dacă avșire, vedeți, sau saubrobdit, aramin argaurbi, spirikit, ce inițiativa e o, ropili o, arceune bi partia și, sada sunt monoțele obasmii, rebda, ugo, bevri adamiani, da, ara vițorul jugup. Arbițodit, n-am dulat, da, este forma sa jarod. Gamohat, uite, partea și de asacme, uite, n-am dulat, uite, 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 Israel Zahla, Naționalul Mozrao Bașihteba, Cartul Iotsne, Bistuisan Partii, Stasa Strulis, Dasa Tresia, Martul Partia și Vara Udobendrom, Dapiris Pirabis, Tavari Mizezi, Saakashvili's Gundshi, Kvernidan Gakceuli, Kezerashvili's Milionebia. Nebismeri utahmaba da complicarea țării radicalul opoziția și când s-a potrivit Naționalul Mozrao Bașihteba și Ari Zorimizes, Campirobe Buli, RTS Aris Nadiroba. Oligarhebis, așa ceva și Kezerashvili's criminalul pulze, dar meore esaris rom bumerangivi, tu ca nu brundebat, is maunebluri campania, rați cu ni s-a zianut când dat cacea pe bulida, s-a bolot, holot, s-a cutari, tauiz da ziane, bistuiz gamă uitat. Esaris partia, romul s-a zara ertiane, psraim ideologia, sahem si pobriu, heda, esaris partia, romul s-a zara ertiane, spironului culti, da dresatski, misterian, Mihail Saakashvili's, haktia, Iar ce am hedaut, Naționalul Mozdrao Bașihteba, Dașli Spiras, da, is politicul canonizomireba, romelic, Dresdgeba, Moguitans, Imședex, Rom, Medarțumne Boulevard, Cuendarțumne Boulevard, Șemdgom Nebismira, Cemnebze, Naționalul Mozdrao Bașihteba, politicul Radarebidan, Sairtot Gakrema. Mizami, Aris, Ertadierti Ram, Rom, Kuehanaši. Ara Constituției urigzit, ce ai gândit, heli supleba helși. Psoni, eu am meliaze date boli, ma gram meliaz, asta cu atât că am lovit, mat am iznebis ganhorțeleba vermua helhes. Amitom, ehlat picrobedrom, albat schwa,
vinme unda iqos, vins am revoluțiuri, ase tvkat scenarz ganakhortsielebs. Ez napirispireba, me pikrob gagzeldeba da gamoitsvebs am partiis shemdgom fragmentatsias da dashlas. Ertmanets dairivnen ganukitkhaoba ar vici ras ori qopen, tumsa es mati partiis shida temebia da ar minda detalebshi shevide da sainteresots arari. Shesabamisad tu raz gadaqvetavs natsionaluri mozdraoba melias gaagdebs, ar gaagdebs, datoebs tanamdeobaze es mati gadasatsqotia. Hipodromis park ახლა ყველაზე საინტერესოა რა სიტყვის თავად ნიკა მელია ცხადია ველოდებით უპასუხებს თუ არა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე საკუთარ თანაგუნდელებს რომლებმაც მიხელ სააკაშვილის ბიბლიოთეკიდან შეუთვალეს რომ პარტიული თანამდებობიდან მისი წასვლის დროა. Მადლობა პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა სოფო ბერიძე საუბრობდა. Gaxnelia mashtaburi transnacionaluri danashauli romlis farglebshit samartaldamtsvelebma sakartveloshi ert-erti organizatori daakaves partomashtabiani ghonisdzieba romeli 7 kveqnis chartulobit 4 kveqnis territoriaze chatarda kartvelis samartaldamtsvelebits monatsileobdnen gamozebis informatsiit danashaulebriv jgupis sakmionobas svadasva kveqanashi matchoris sakartveloshi kompaniebis dapuznebas da matbazaze egre tsodebuli call centrebis sakmionobas ukavshirdeba რამტკიცებულებებს მიაკვლიეს გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა და როგორი არის გამოძიების წინასწარი შედეგები ამას უკვე ლევან მორჩიაშვილისგან გავიგებთ. Sisxlis samartlis sakmeze pasuxisgebashi mitsemuli 36 adamiani da kidev erti dakavebuli aseti am etapze transnatsionaluri danashaulis gamozebis shedegebi gamozebis informatsiit sakartvelos territoriaze dakavebulia utsxo kveqnis mokhalake romelits savaraudot ert-erti organizatoria im call centrebis taglitur skemashi romlis tsarmomadgenlebits utsxo kveqnis mokhalakeebs satelefono zarebis meshveobit ukavshirdeboden da didzal tankhebs taglitur skemis gamoqenebit zalavd ახლა ამ დაკავებულს ქვეყნის მთავარ საგამოძიებო ორგანოში ექსტრადირებისთვის ამზადებენ საგამოძიებო ჯგუფში კი რომელიც საერთაშორისო დონეზე არის ჩამოყალიბებული 7 ქვეყნის სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლები არიან ჩართულები 5 სხვადასხვა call center-ში ასევე ამ call center-ების წარმომადგენლების საცხოვრებელ სახლებში, ბინებსა და ავტომობილებში ჩატარდა ჩხრეკები, რის შედეგადაც სამართალდამცველებმა ნივთიმტკიცების სახით ამოიღეს დიდძალი თანხები, ასევე კომპიუტერული ტექნიკა და ელექტრონული ინფორმაცია არ არის გამორიცხული, რომ ბრალდებულ პირთა წრე გაიზარდოს. გამოძიების შესახებ საგანგებო ბრიფინგი ჩატარდა დღეს პროკურატურაში, რასაც გერმანული მხარეც ესწრებოდა. ამოღებულია ასეულობით ინფორმაციის ელექტრონული მატარებელი, დოკუმენტაცია და დიდი ოდენობით ულადი თანხა. ამავდროულად ყადაღადაედო სავარაუდოდ დანაშაულებრივი გზით მოპოვებულ ქონებებს და საბანკო ანგარიშებზე განთავსებულ თანხებს. ფართომასშტაბიანი ღონისძიების ფარგლებში პირველ ეტაპზე სისხლის სამართლებრივი დევნა სხვადასხვა ქვეყნებში დაწყებულია დანაშაულის ორგანიზატორთა გარკვეული ნაწილის მიმართ. საქართველოში დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის ერთ-ერთი ორგანიზატორი. დანაშაულებრივი ჯგუფის საქმიანობა მოიცავს სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში, კომპანიების დაფუძნებას და მათ ბაზაზე ეგრეთ წოდებული call center-ების მოწყობას. აღნიშნული call center-ების მეშვეობით ევროკავშირის წევრი ქვეყნების, მათ შორის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის მოქალაქეების კუთვნილი მილიონობით ევროს თაღლითურად დაუფლებას და შემდგომში მათ გათეთრებას. Ჩვენ მოახერხეთ საერთაშორისო თაღლითობის ფაქტების აღკვეთა, მათ შორის ონლაინ პლატფორმების გამოვლენა. საქართველო და გერმანია პროკურატურისა და პოლიციის სფეროში უკვე მრავალი წელია თანამშრომლობენ. ეს ძალიან მჭიდრო და ნდობაზე დაფუძნებული ურთიერთობაა. საქართველოს კომპეტენტურ ორგანოებსა და ევროკავშირის კომპეტენტურ ორგანოებს შორის თანამშრომლობა მაგალითია იმისა, რომ საქართველოს აქვს ევროპული მომავალი. ქართული გენერალური პროკურატურის, პოლიციისა და სხვა კომპეტენტური ორგანოების წარმომადგენლებმა არამხოლოდ გუშინ მოახერხეთ მაღალი ხარისხის წარმატებული ღონისძიებების განხორციელება, არამედ არაჩვეულებრივი შედეგი დადეთ გასული თვეების განმავლობაში. თქვენი დაუღალავი შრომის გარეშე არასდროს მოხერხდებოდა ამ კომპლექსური ღონისძიებების ამგვარად წარმატებულად განხორციელება. ჩვენ მზად ვართ მომავალშიც გაგიწიოთ ნებისმიერი სახის დახმარება. Როგორც უკვე მოისმინეთ, ამ თაღლითური სქემის ერთ-ერთ ორგანიზატორს ახლა ქვეყნის მთავარ საგამოძიებო უწყებაში ექსტრადირებისთვის ამზადებენ. საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება და გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე სხვა დეტალებზე ჯერჯერობით საგამოძიებო უწყებები არ საუბრობენ, თუმცა როგორც მოსალოდნელია და ამ საქმის მასშტაბურობიდან გამომდინარე, შესაძლებელია ბრალდებულ პირთა წრე საგრძნობლად გაიზარდოს.
transnaționaluri danașaulăbriu schemis de dalebi Levan Murciașul Magagoațnu. Avariul corpusului șanatului programului Sfarglep și UK Meore proiecte de aici reba galobnis turame cim deba rețuele corpusului demontajii șem de gahalisat horebeli corpusului așendeba. S-a proiectat compania asta UK Gaporum de șesa bamisi helșe grulebați. De dacă la chismeris ganmar de abit proiectis dastrului șem de gmosahleubas care montebuli parte biciabardeba. Îmi din are obs arsebuli și enoba nagebobi s-a demontajul samușaubi romelic avariul gahtat ojahebi tshadia. Uzrunul copilului are un chirit, ca copilul are un troiebit, dar din are opsa de montajul samușaubi, dar Rogorski mohteba de montajul, dar aici treba ucue ahali sa-ți horebeli corpusis așeneba. Dar ahlobi tatia să s-am de aset și enoba nagebuba, te da calakis scoadă sua raionepsi, scoadă sua ubnepsi, dar mici proiecte sahit ganhurțile baris, nici nu lovani. Kinorejistorii Goga Haindra v-am soplio și mimdinare politicul proceseps gamu i-hma ura da preskonferenția zi America și cea dar ebuli șuale duri arcenovi da Europarlamentis rezoluție și etaneli gargo ulițului lebevi și apasa. Să cartelum, piruela tauiz da mă uchide în lobis perioci gabeda, da ganați hadarom, misi interesebe, misi halkis interesebe, aris hoelaze magali interese, esari hoelaze didisava biris gamuț, vereguebian, ceen suverenități, vereguebian, ceen. Da, mă uchi de blu, asta ceen sunt la gues modest. Voi la peridan ar ceen erați ceen gues misi, mi se sahe pe ura, ați agansa cu trebuli, sicuarul da negoproba, da partnerul bagacnia, ceen mi marțua da scoherne, se sa rischime, era, se realul basar și se sa. Am văzut că ce ne-am scovel la vizor credat. Am văzut unde au acțelut ce ne exa im, asta cu atât mi martule bitat zgezi au ieșit. Ce se regiră, mă le smeur, îmi soplio, om mi smere, asta tu i se dam pare buni, om soplio, își da ingra, da, ehlat geba, ahalit ce se regiră. Ce ne-am adus, zim cu drept, e sa restalian, nici ne lovanita, dar ți-am nebuli varul, cartul ca zuga doi, va și escu la peristora, ticne bahmul, da ga adrebuli. Ce ne-am adgilz, dar avem pe drept să vă luăt. Criminalul Samkaros a dat hlăbulit Mebica Kulebis, vreau de bisac Mizgan Hiluak Zeldeba, Trevan del Sasa Martlu proces de origamul Zebeli de Irti, experti de Aikitha. S-a gama de băut trebuie să anam și romle mate de alurat ca ich senes tu rani, te bia moi resat scorebeli bini, dar romelit zmeps nakira obi condat. Adogat de biați hada ben rom, ce ne bebi sac mis masale psat de Nilia. Procuror a bicit dar zmune buliare, iar nu moț mebma vreau de bagam caris. Sasama da, da, stura mi smir chat are boli, mokmede bebi, rad ca hlatzalia sa intereso, da, ce se pare, ce se orat da, pixira, da, ce se pare, ce git hoze. Saga muzeu, organul stanem și omul mă detectiv, mă rog, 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 Şesabam însăbăși, n-am dulat să găm zilul acum de bici. Aşa de gătănaş, ora dării să scoală perii, să curi ochi. Rugori America și cea tare boli şuale duri arceanu bistină stării şe de gebe. Am dat schoate me bici şesa xeb reclamişem de gusă obert. Reclamişem de gpirda pe reterci gan vaktu tun şaobas. America și șuale dure arceune bișe de gepsi tulienți în sari monoțeme biți armă adgenel tapalăta și umraule sovis mopăbas Republicale bișeți leben ra cehe bas sena țumaglesi sa ca num de blu organul se da palăta și am etapze oriu partie asta înăvari mandat de eus. Storet am și de gepze dat nobituți hori media țărstrom Joe Bidenis partia gaulene scargaus. Sabalo monoțeme biți gamuț hadebas ramdeni metrești irdeba masie damuc e debulitura politicuri aluba și gagzeleb ștate biți horebas. Americale ma geam și congresi sa armă adgenel tapalăti sot ca soțul de trutmetit de senatis, asidan, oțul de trutmetit de uriașcis.
Americii შეერთებულ შტატებში შესაძლოა ძალთა ბალანსი შეიცვალოს. Რამდენიმე საათის წინ არჩევნებში ხმის მიცემის პროცედურა ყველა შტატში დასრულდა. Წინასწარი მონაცემებით წარმომადგენელთა პალატაში რესპუბლიკელებმა 190 ადგილი მოიპოვეს, დემოკრატებმა კი 167. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვედა პალატაში რესპუბლიკელები ლიდერობენ. რაც შეეხება სენატს, ამ მომენტისთვის რესპუბლიკელებმა და დემოკრატებმა ადგილების თანაბარი რაოდენობა მიიღეს. აღსანიშნავია, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ ხუთ ისეთ შტატში შეძლო გამარჯობა, სადაც გასულ წლებში ტრადიციულად დემოკრატები იმარჯვებდნენ. Am drumde munățămebi fantasticurie. Republica Lips Primary se sertu jamși sama soțstati candidati cu Sar Modgenili. Tămatcan sama soțsta otma uke moico. Umaglesi saganom deblo organos kadahali Sebastian Irta 2 noiembrie. Americii შეერთებულ შტატებში 86 შტატში guvernatorii არჩევნებიც გაიმართა. Randomime შტატში რესპუბლიკელები დემოკრატებმა შეცვალეს. Tumca Texasში, Floridasa da Georgia შტატებში რესპუბლიკური პარტიის კანდიდატებმა კონკურენტები დაამარცხეს. Mă mocs privilegia, როგორც კანდიდატ დემოკრატიული პარტიიდან მარათონი კონკურენტს დავუთმო, ჩვენ პატივს ცემთ ხალხის არჩევანს. Მადლობა ოჰაიოს, რადგან მან საშუალება მოგცა მართლობაში დაბრუნებულიყავით. Ეს ძალიან დიდი შანსია და ეს ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. Პირობას ვდებ, რომ ვიბრძოლებთ ყოველდღეს იმისთვის, რომ ვაშინგტონში უკეთესი ხელმძღვანელობა იყოს. Sărcino Gamis, პირველი მნიშვნელოვანი მოვლენა Floridის შტატის guvernatoris, Ron DeSantisის გამარჯობა იყო. Ამ დროის მონაცემებით მანდატს შეინარჩუნებს რესპუბლიკელი სენატორი Marco Rubioც. Როგორც ამერიკული მედია იუწყება, Floridის შტატში გამართული არჩევნების შედეგები წარმომადგენელთა პალატაში ძალთა გადანაწილების საკითხში შესაძლოა გადამწყვეტი გახდეს. Marco Rubioს კონკურენტმა გამარჯობა უკვე მიულოცა. Როგორც ვიცით, არჩევნები ისე არ წარიმართა, როგორც გვინდოდა, მაგრამ არა უშავს. Მე უკვე დავურეკე სენატორ რუბიოს და გამარჯვება მივულოცე. Მას ვუთხარი, რომ ფლორიდა ჩვენი მშობლიური შტატია. Ამიტომ იმ ადგილის კეთილდღეობისთვის, რომელსაც სახს ვეძახით, ყველაფერი უნდა გააკეთოს. Am momentistuis umaglesi საკანონმდებლო organos ორივე პალატას დემოკრატიული პარტია აკონტროლებს. Joe Biden-ის პარტიას წარმომადგენელთა პალატაში 220 ადგილი აქვს, რესპუბლიკელებს კი 212. Კონგრესის ქვედა პალატაში 218 მანდატის მოპოვებაა საჭირო იმისთვის, რომ ერთ-ერთმა მათგანმა სრული უმრავლესობა მოიპოვოს. Როგორც ამერიკული მედია იუწყება, შუალედურ არჩევნებში რამდენიმე შტატის, პენსილვანიის, ნევადის და ჯორჯიის შედეგები იქნება განსაზღვრული. Არჩევნების საბოლოო შედეგები რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. Donbasi isev rusuli agresiis epicentria. Ukrainuli armia iuzqeba, rom druebit okupirebul teritoriebze cin miicevs. Saokupatsio dzalebi ki danakarks ganitsdian. Sabrzolo mokvendebebi arzqdeba Ukrainis samkhret flangze. Tsnobili gaxta, rom ukrainelebma samkhretit rusebis sabrzolo masalebis satsavebi, tankebi da saraketo sistemebi gaanadgures. Rusulma armiam kamikadze dronebit Dnepropetrovskis olkze Ierishi miitana. Tavdasqmis gamo Khanzari gachda ertet logistikur satsarmoshi. Dashavebulia 4 adamiani. Okupantema gradis tipi sistemebit Nikopolis rayon sheutiyes. Ukrainis genshtabis informatsiit rusuli armia Donetskis olkshi 3 mimartulebit stilobs tsinsvlas. Shetevit operatsiebi mimdinareobs Bakhmutis, Avdeevkisa da Pavlovskis mkhares. Gasulit dreghamis ganmavlobashi Ukrainis tavdatsvitma dzalebma mtris tavdasqmebi moigeries Luganskisa da Donetskis olkebshi. Tertsisvlis sashualeba armistses Bakhmutis mimartulebit. Bolo 24 saatis ganmavlobashi mterma 7 saraketo da 32 aviadartma ganakhortsiela. Aseve Zalpuri tsetskhlis reaktivuli sistemebidan 70-ჯერ gakhsna tsetskhli. Rusma okupantebma Sumis, Kharkovis, Luganskis, Donetskis, Zaporozhyes, Khersonis da Mikolaevis olkebshi 35 დასახლებას დაარტყეს. Უკრაინის გენშტაბის დღევანდელ ანგარიში არაფერია ნათქვამი იმის შესახებ, რომ ნიკოლაევსკის ოლქის ქალაქ სნიგიროვკაში ქუჩის მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს. Ამ ინფორმაციას საოკუპაციო ძალები ავრცელებენ. Სნიგიროვკა ხერსონის მახლობლადაა. Სწორედ ხერსონის მიმართულებით ცდილობს უკრაინის არმია კონტრშეტევების განხორციელებას. Ოკუპანტების აქტიურობა დონბასში უკიდურესად მაღალ დონეზეა. Ყოველდღიურად ათობით თავდასხმა ხდება. Განიცდიან მასშტაბურ ზარალს, მაგრამ მათი ბრძანება მიაღწიონ დონეცკის ოლქის ადმინისტრაციულ საზღვარს არ შეცვლილა. Იქ ჩვენი მიწის არც ერთ სანტიმეტრს არ დავთმოთ. Volodymyr Zelensky adasturebs, rom rusuli ierishebis shedegat kveqnis 14 olkshi 4 millionze meti adamiani elektroenergiis garashia darchenili. Kievsa da did khalakebshi mosakhleobas denigrafikit miezodeba. Ukrainis energosistemas didi ziani iranulma dronebma da rusulma raketebma miaqena. Omisklevis amerikuli institutis ekspertebi iranul mediaze daqnobi tseren, rom rusetis ushishrobis sabchos mdivani iranshi chavida. Analitikosebi varaudoben, rom vizitis mizania rusetis
ისთვის ირანული ბალისტიკური რაკეტების მიყიდვა. ბრიტანული მედია კი წერს, რომ რუსეთმა თეირანს 140 მილიონი ევრო და უკრაინაში მიტაცებული ბრიტანული და ამერიკული რაკეტები გაუგზავნა. შეერთებული შტატები უკრაინას იქამდე დაეხმარება, ვიდრე ის ომს არ მოიგებს. ამის შესახებ კიევში ვიზიტის დროს გაეროში შტატების ელჩმა განაცხადა. Სამთრის მოახლოებასთან ერთად ჩვენ უკრაინის ენერგეტიკულ საჭიროებებზე ვართ კონცენტრირებული. Მით უფრო რომ რუსეთი განაგრძობს იერიშებს უკრაინის ენერგოსისტემაზე, მაგრამ ჩვენ არ დავუშვებთ, რომ უკრაინელები გაიყიდნენ ან იშიმშილონ ამ უკანონო ომის გამო, რომელიც რუსეთმა წამოიწყო. Ამერიკული გამოცემა პოლიტიკო კი აღნიშნავს, რომ ზელენსკიმ ვაშინგტონთან მოლაპარაკებების შემდეგ ომის დასრულების ხუთი პირობა დაასახელა, სადაც არ უხსენებია, რომ მოსკოვთან მოლაპარაკებები მხოლოდ პუტინის ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგაა შესაძლებელი. უკრაინის პრეზიდენტის მიერ მოსკოვისთვის წარდგენილ პირობებში შედის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, გაეროს წესდების პატივისცემა, ომის დროს მიყენებული ზიანის ანაზღაურება, ყველა დამნაშავის დასჯა და ასევე გარანტიები, რომ ომი აღარ განმეორდება. Განათლებისა და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი სამუშაო ვიზიტით შვეიცარიის კონფედერაციაში იმყოფება. მინისტრი ბერნის უნივერსიტეტში ქართველოლოგიის პროგრამის მიმდინარეობას პირადად გაიცნო და დაესწრო ლექციას თემაზე შუა საუკუნეების ქართული ხელოვნება და ხუროთმოძღვრება. Ძალიან საინტერესო ლექციას დაესწარი ბერნის უნივერსიტეტში ქართულ არქიტექტურასთან დაკავშირებით და ძალიან მოხარული ვარ, რომ ქართველოლოგიის პროგრამა აქტიურად მუშაობს ბერნის უნივერსიტეტში, როგორც სამეცნიერო კვლევითი თვალსაზრისით, ასევე უაღრესად საინტერესო ლექციების კურსის მიმართულებით. ჩვენი სამინისტრო ყველაფერს აკეთებს და გააკეთებს იმისთვის, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ბერნის უნივერსიტეტში ქართველოლოგიის პროგრამას სამეცნიერო კვლევითი და აკადემიური მიმართულებებით. გადაჭარბების გარეშე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბერნის უნივერსიტეტში საქართველოს საელჩოსთან და ფრიბურგის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით იმართება ქართველური სწავლების აბსოლუტურად უნიკალური კურსი. ფიქრობ, რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამ ერთობლივ წამოწყებას. დღეს მქონდა პატივი წამეკითხა ლექცია ქართული ხუროთმოძღვრების შესახებ. ეს ლექცია გახლავთ ქართველოლოგიის შესახებ სალექციო კურსის ნაწილი, რომელიც ხორციელდება ბერნის უნივერსიტეტში. ეს არის ინტერდისციპლინარული სალექციო კურსი ქართულ ლიტერატურაზე, ხუროთმოძღვრებასა და მხატვრობაზე. Ჩვენ ბერძს ვსწავლობთ საქართველოს ისტორიის შესახებ. ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტის ჰუმანიტარული დახმარების ფარგლებში შეზღუდული შესაძლებლობების ბავშვთა სპეციალიზებული მცირე საოჯახო ტიპის კიდევ ორი სახლი გაიხსნა. საოჯახო ტიპის სახლი ჯანდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ თამარ გაბუნიამ და ამერიკის ელჩმა კელი დეგნანმა გახსნეს. საოჯახო ტიპის სახლებში თბილისის ჩვილ ბავშვთა სახლებში მცხოვრები ბენეფიციარები განთავსდნენ. სახლები სრულიად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზე და თითოეული განკუთვნილია შვიდ ბავშვზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს აღზრდისთვის და განვითარებისთვის ის გარემო, რომელიც მას მისცემს ყველანაირ შესაძლებლობას, რომ გაიზარდოს ჯანმრთელ და ასევე საგანმანათლებლო რესურსებზე ხელმისაწვდომ გარემოში. ეს სახლები სწორედ ამის შესაძლებლობას იძლევა. ბავშვებზე ზრუნავენ ძალიან გამოცდილი და კვალიფიციური მზრუნველები. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ვიმყოფებით საოჯახო ტიპის სახლების გახსნის ცერემონიაზე. ეს საოჯახო ტიპის სახლები არის ობოლი ბავშვებისთვის, რომლებსაც აქვთ შეზღუდული შესაძლებლობები. ნამდვილად ძალიან ამაღელვებელია ეს ყველაფერი. ამ ეტაპზე აქ არის 8 თვიდან 11 წლამდე ბავშვები, თუმცა ზოგადად 18 წლამდე შეუძლიათ აქ ცხოვრება. ისინი სწავლობენ ყველა იმ საჭირო უნარებს, რაც აუცილებელია შემდგომში მათი ინტეგრაციისთვის. ეს არის ნამდვილად საზოგადოების ყველაზე მოწყვლადი ფენა. ძალიან ემოციური იყო ამ ყველაფრის ხილვა, თუ როგორი სიყვარულითა და ზრუნვით ეპყრობიან მათ აღმზრდელები და ისინი საპასუხოდ მათგან იღებენ იმავე სიყვარულს. მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს და ასევე თბილისის მერიას ამ პროექტის მხარდაჭერისთვის. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტს და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის ოფისს, რომ დააფინანსეს ეს პროექტი და გამოყვეს $1,166,000. ჩვენ ბავშვთა სახლის დახურვით დაიხურა სახელმწიფოს უშუალო დაქვემდებარებაში არსებული ბოლო ბავშვთა სახლი, ბოლო დიდი ზომის ინსტიტუცია, და ბავშვები უკვე 1 ნოემბრიდან გადმოყვანილები არიან მცირე საოჯახო ტიპის სახლებში, რომელიც ამერიკის საელჩოს დახმარებით აშენდა. ფიქრობ, რომ აღნიშნულმა მოგცა შესაძლებლობა, რომ ბავშვებს მივცეთ ოჯახთან უფრო მიახლოებული გარემო, რაც ძალიან დადებითად აისახება მათ განვითარებაზე.
Barneuli sotzdaut xatiani tralmomara gebistui samșenablo samușau ebimim dinare. Obs proiecte smichedui tsrulat gana xdebat tralmomara gebiskseli moetxoba tanametru etipi satun bisat guri da xalit xlis rezervuarebi. Paralelurat grzel debat alarine biskseli samșenablo samușau. Obs proiecte aziz ganu tarabizbankes finansurim xardajerit xorcildeva. Regiunii 300 milioane de arze mete iharjeva, am jumătate din copii bit marne uci, s-a dat thanam udroiti pis, cam s-a vândit năgebo bășendeva, cauagrzelit marne ulis camumara gebis xelis pșeneboba, asa vet alarine bis xelis pșeneboba, cuemo calcim, vagrzelit polnicit alarine bis xelis pșeneboba, garda amisa. Cuvântul cartelor regiunii Ozda Thormedze mete sopelșii mîndinarul scalmara care vise amușava bine. Trei șomii copii bine. Marmeulis municipalității, sadat xolod marmeulis municipalității. Asozdat xutmet milion larze mete iharjeba. Rad salian maștaburi proiectia. Calak marmeul secneba. Ozda ot xatiani. Scalmara care Britanetis ert-ertma gavlenianma samugzaoro jurnalma sakartvelo 2022 წლის საუკეთესო ტურისტულ მიმართულებად დაასახელა. Შესაბამისი ჯილდო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციასა და დიდ ბრიტანეთში საქართველოს ელჩს გადაეცა. Britanული გამოცემა მოგზაურობის შესახებ სტატიებსა და გამოკითხვებს აქვეყნებს და ყოველწლიურად საუკეთესო ტურისტულ მიმართულებას ასახელებს. Wanderlust-ი გახლავთ ბრიტანეთის ერთ-ერთი უმსხვილესი ტურისტული გამოცემა, რომელმაც დაგვაჯილდოვა როგორც ყველაზე სასურველი ტურისტული მიმართულება, რაც ვფიქრობ, რომ არის ძალიან დიდი წარმატება და გაზრდის კიდევ უფრო ინტერესს საქართველოს მიმართ. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის, ქრონიკა 4 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჩიზე. ახლა ის